საქართველო-ევროკავშირის საპარლამენტო ასოცირების კომიტეტის წევრები თბილისში შეხვედრებს მართავენ. ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის საკითხების გარდა განხილვის საკითხებია ევროკომისიის რეკომენდაციები. კომიტეტის წევრები როგორც საპარლამენტო ოპოზიციას, ისე უმრავლესობას ხვდებიან. ანა ბროლაძე გვერთვება ვიზიტის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანა გისმენთ. ევროპელი დეპუტატების და ქართველი კანონმდებლების შეხვედრა ამ წუთებშიც გრძელდება მართველ გუნდთან და ველოდებით ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ უშუალოდ საქართველო-ევროკავშირის ასოცირების კომიტეტის თავმჯდომარის მარინა კალიურანდის პოზიციებს მოვისმენთ, ისევე როგორც შესაძლოა მედიასთან კომენტარი გააკეთოს სვენ მიქსერმა, რომელიც არის საქართველოს საკითხებზე მომხსენებელი ევროპარლამენტში და ალბათ ტრიბუნასთან დადგება მართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე, სწორედ მასთან და ევროინტეგრაციის კომიტეტის ხელმძღვანელთან მაკა ბოჭორიშვილთან მიმდინარეობს ამ წუთებში დახურულ კარს მიღმა შეხვედრა, სადაც ბუნებრივია, რომ დისკუსიის საგანი არის ის, თუ როგორ ასრულებს ხელისუფლება და ოპოზიციური სპექტრის, მათ შორის ევროკავშირის 12 რეკომენდაციას. ბუნებრივია, რომ ეს თემა იყოს სასაუბრო საგანი თავად ოპოზიციის წარმომადგენლებთან შეხვედრის დროსაც. ოპოზიციური სპექტრის 13 დეპუტატი მონაწილეობდა დახურულ კარს მიღმა დისკუსიებში და შეხვედრის დასრულების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ იყო განსხვავებული პოზიციები იმ საკითხთან დაკავშირებით, რა უთხრეს მათ ევროპელმა დეპუტატებმა. მაგალითად, სტრატეგია აღმაშენებელი და ლელო შეხვედრის დასრულების შემდეგ საუბრობდა იმაზე, რომ ევროპელებისგან მოისმინეს ის, რომ თავად პასუხისმგებელი პროცესებზე არის ქართული ოცნება, ხელისუფლება და მაგალითად გიორგი ვაშაძის შეფასებით ქართული ოცნება მართული პარტია არ დგამს რეალურად იმ ნაბიჯებს, რომ ქვეყანამ გარანტირებულად მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ოპოზიციის ნაწილი, ვინც არ არის ჩართული ქართული ოცნების მიერ შექმნილ სამუშაო ჯგუფებში, ამბობს, რომ ისინი საკუთარ ალტერნატიულ წინადადებებს შესთავაზებენ საზოგადოებას, რომელიც შეიმუშავებს სამოქალაქო სექტორთან რეკომენდაციებით შედეგად. რა შეეხება მეორე ნაწილს ოპოზიციისას, რომელიც მონაწილეობს მათ შორის მართველი პარტიის მიერ შექმნილ სამუშაო ჯგუფებში და ისინი ჩართულები არიან ამ პროცესში, ისინი აღნიშნავენ, რომ შეხვედრაზე იყო ხაზგასმით გამოთქმული სურვილი და რეკომენდაცია იმისა, რომ აუცილებელია საპარლამენტო ძალები მონაწილეობდნენ ყველანაირი ტიპის სამუშაო ჯგუფებში, ვინაიდან ეს არის სწორედ მათი საქმე და აუცილებელია, რომ ოპოზიცია მაქსიმალურად გამოიყენოს ის მანდატი, რომელიც მათ საზოგადოებისგან მიიღეს. ოპოზიციური სპექტრის ნაწილი ამბობს, რომ მათ საკუთარი მოსაზრებები და პოზიციები გაუზიარეს ევროპელ დეპუტატებს, თუ რატომ არ არიან ჩართული სამუშაო ჯგუფებში. არგუმენტი არის ამგვარი, რომ მაშინ, როდესაც მართველი გუნდი წარმოადგენს საკუთარ ინიციატივებს, ეს ინიციატივები, მათ შორის ხელისუფლების მიერ შემუშავებული, მათ შორის ოპოზიციის ალტერნატიული სამუშაო ჯგუფის მიერ შემუშავებული, ერთად მოიყრის თავს საკანონმდებლო ორგანოში კომისიების და კომიტეტების ფორმატში და იქ მოხდება სწორედ განხილვა. ოპოზიცია აცხადებს მზაობას, რომ ყველა ინიციატივას დაუჭიროს მხარი, რაც მათი შეფასებით აუცილებელი იქნება ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად და რაც მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. კანონი უნდა მიიღოს უმრავლესობა. ის კანონი განარიცია რა უნდა მიიღონ. არ იღებენ ამ კანონს. და ეს ყველასთვის თვალნათელი 76 ხმას ვინ აკონტროლებს ამ პარლამენტში? 76-ზე მეც უმრავლესობას. ქართული ოცნება, ხო? რატო არიღებს კანონებს? რა, ჩემი ხმა რა თქმა უნდა, სამუშაო ჯგუფებს გაემიჯნა ქართული ოცნება. აი იმ სამუშაო ჯგუფებს, რომელშიც არის ყველა სამოქალაქო სექტორი, ყველა ოპოზიცია, ყველა საქართველოსი საღად მოაზროვნე პროევროპელი. საქართველოს პარლამენტში ხმათა უმრავლესობა აქვს ერთ პარტიას, მას ქვია ქართული ოცნება. ოპოზიციამ თქვა მრავალჯერ, რომ ყველა ინიციატივას, რაც უკავშირდება ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას, ჩვენ მხარს დაუჭერთ. ამიტომ ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვისაც აბსოლუტურად გასაგებია, რომ ჩვენი პოზიცია არის, რომ ჩვენი ხმა ექნება ყველა ინიციატივას, რაც უკავშირდება ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას. მიუხედავად იმისა, რომ ორი პარალელური პროცესია და ოპოზიცია ხას უსვამთ, რომ ყველა ინიციატივა ხელისუფლებიდან და ოპოზიციიდან თავს მოიყრეს კომიტეტზე, სადაც ყველანი ერთად განვიხილავთ ამ საკითხებს, მიუხედავად ამისა იყო კაფიო თხოვნა, მოწოდება, რომ ყველა შევიდეთ სამუშაო ჯგუფებში, რადგან არამხოლოდ შედეგს აქვს მნიშვნელობა, არამედ თავად პროცესს, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია ერთად მუშაობს. ჩვენი პარტნიორების მხრიდან დაფიქსირდა, რომ ხო არ იქნებოდა უმჯობესი და უკეთესი ზოგადად, რომ 12 პუნქტის შესასრულებლად საერთო სამუშაო ჯგუფებში ვიმუშაოთ, მაგრამ ასევე მათ მოისმინეს ჩვენი ძალიან კონსტრუქციული პოზიცია, რომ ჩვენ ყველა ცვლილებას, რომელიც იქნება სასიკეთოთ 12 პუნქტის, რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერთ. ჩვენ ყველა ცვლილებას, რომელსაც დავაინიციეთ
ასოცირებთ კომიტეტებზე, განვიხილავთ უმრავლესობასთან კომიტეტებზე. თქვენიც რომ ჩვენ გუნდს ეს არ ეხება, იმიტომ რომ განსხვავებით ჩემი კოლეგებისგან, ჩვენი გუნდი ძირთადი კოლეგებისგან, ჩვენი გუნდი მონაწილეობს სამუშაო ჯგუფებში. ჩვენი პარტნიორები ევროკავშირიდან იმიტომ კი არ მოუწოდებენ ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგებს, რომ ქართული ოცნების მიერ შექმნილ სამუშაო ჯგუფებში დაიწყონ მუშაობა, რომ თქვათ, რაღაცა განსაკუთრებული ნდობა აქვთ ქართული ოცნების მიმართ. არა, რა თქმა უნდა, ხო ჩვენც ეს პოზიცია გვაქვს, ქართული ოცნება როგორია, მე მგონი ყველამ ძალიან კარგად იცის, მაგრამ საკითხი, რომელიც უკავშირდება ეროვნულ ინტერესებს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის ის მანდატი, რომელიც მოგცა ჩვენ ქართულმა ხალხმა, მაქსიმალურად იქნას გამოყენებული. კრიტიკა იყო, რომ ოპოზიციის ნაწილი არ მუშაობს სამუშაო ჯგუფებში, რომელიც ამ შენობაში მიმდინარეობს. ცოტა უხერხულათაც გწნობ ხოლმე თავს ამ შეხვედრაზე, უკვე იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩამოდიან და ერთ დღეს გვიმეორებენ, უკვე კარგი ხანია და გვიმეორებენ, რომ უნდა დაждეთ, იმუშაოთ ერთად. ხო, მე არ მიმეორებენ, მაგრამ იმათ გასაგონათავებრივ, ვინც ამ ყველაფერზე ამბობს უარ სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობაზე და ასე შემდეგ. ხან მოფერებით თქვენს, ხან დაყავებით, ხან კაცრად, მაგრამ აქვთ ერთი აზრი, რომ თუ ხარ პარლამენტში და თუ გაქვთ დეპუტატის მანდატი, უნდა იმუშაო ამ შენობაში. აქ უნდა იმუშაო. იმ სამუშაო ჯგუფშიც უნდა იყო და ყველგან უნდა იყო. და თუ არ გინდა აქ მუშაობა, მას შეგიძლია, რა ვიცი, სახლში ყველა შეუძლია გავიდეს. ოპოზიციური სპექტრისა და მართველი გუნდის წარმომადგენლებთან შეხვედრამდე კი ევროპელმა კანონმდებლებმა შეხვედრა გამართეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან, შალვა პაპუაშვილმა მათ მიაწოდა ინფორმაცია, თუ რა ნაბიჯებს გამს საქართველო ევროკავშირის 12 პუნქტის რეკომენდაციების შესრულების კუთხით და ასევე პარლამენტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით საუბარი შეეხებოდა მათ შორის ევროპარლამენტსა და საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს შორის თანამშრომლობასაც. მადლობა საკანონმდებლო ორგანოდან ანა ბროლაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.